რატომ აძლევს საქართველოს ევროპის ქვეყნებისგან მოზიდულ თანხას ჩინურ კომპანიებს? ინფრასტრუქტურული პროექტების ჩინური კომპანიებისთვის დაკვეთა პოლონეთის ელჩის კრიტიკის მიზეზი ხდება. ევროპელი დიპლომატი ფიქრობს, რომ საქართველოს შეუძლია გზები ევროპულ კომპანიებს აშენებინოს, თუმცა ამას არ აკეთებს. კვლევით კი, რომელსაც თინა ხიდაშელის არასამთავრობო ორგანიზაცია უკვე წლები ატარებს, დგინდება, რომ სახეზია კორუფციული გარიგება. სქემა ასეთია: ბიზნეს ივანიშვილთან დაახლოებული პირები ჩინურ კომპანიებს ლობირებენ, სანაცვლოდ კი დიდ ფულს შეულობენ. კორუფციული გარიგებები, რომელსაც საქართველოს ევროპასთან ბიზნეს ურთიერთობები ეწირება, ლიკა ჯანყარაშვილია ამ თემით პირველების ეთერში. ის ელჩი პირდაპირ ამბობს იმას, რომ გაოგნებულია საქართველოს მთავრობის ჩინურ კომპანიებთან თანამშრომლობით იმ ფონზე, როდესაც ძირითად საინვესტიციო თანხებს ჩვენი ქვეყანა იღებს ევროპიდან და ევროპის საინვესტიციო ბანკიდან. ევროპელი დიპლომატები ვერ ხსნიან იმ ფაქტს, თუ რატომ თანამშრომლობს საქართველო მაინც და მაინც ჩინურ კომპანიებთან და რა არის ამის გამომწვევი მიზეზი. ბუნებრივია, შესაძლოა ჩაითვალოს, რომ ეს მიზეზი შესაძლოა იყოს დაბალი ფასი, თუმცა როგორც ჩანს, ევროპელი დიპლომატები ამ ფაქტს სულაც არ უყურებენ ასე, რადგან მიიჩნევენ, რომ საქართველოს მთავრობას და უწყებებს შეუძლიათ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებული ხელშეკრულებები გააფორმონ ევროპულ კომპანიებთან, რომლებიც შესთავაზებენ კარგხარის და ამას გააკეთებენ საიმედო ფასად. ამ ფონზე გაუგებარია პოლონეთის ელჩისთვის, რატომ მაინც და მაინც ჩინური კომპანიები, როდესაც ქვეყანას ძირითადად საერთაშორისო დავებში უწევს ხოლმე გადასვლა ჩინურ კომპანიებთან, რადგან ისინი ვალდებულებებს ჯეროვნად არასრულებენ. ჩინური კომპანიები გვთავაზობს ყველაზე დაბალ ფას და ყველაზე მიმზიდველ პირობებს. ისინი აშენებენ მათი მეთოდით. არ ვამბობ იმას, რომ რა ჩინურია ცუდია. თუმცა ფასი არის უფრო კარგი შეფასების კრიტერიუმი. თანხების უმრავლესობა მოდის ევროკავშირიდან, კონკრეტულად ევროპის საინვესტიციო ბანკიდან, რომლითაც საქართველოს სარგებლობს. ჩვენ ევროკავშირის ელჩების კლუბი საქართველოში ცოტათი გაოცებული ვიყავით, როდესაც აღმოაჩინეთ, რომ ევროკავშირის თანხებით საქართველომ გადაწყვიტა ჩინეთთან თანამშრომლობა. რატომ? ჩვენ ძალიან კარგი კომპანიები ყავს ავსტრიაში, გერმანიაში, პოლონეთში. ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მაღალი ხარისხი საიმედო ფასად. ჩინური კომპანიები, რომ ქვეყანაში კორუფციული გარიგებების გამო და შედეგად შემოდიან, ამას ადასტურებს არაერთი კვლევა, მათ შორის ბოლოს სამოქალაქო იდეამ თინა ხიდაშელმა გამოაქვეყნა კვლევა. ეს ეხება ჩინურ კომპანიას, რომელსაც ახლა მოქმედი ხელშეკრულება აქვს სახელმწიფო ელექტროსისტემასთან. ამ შემთხვევაში საინტერესო არის ის, რომ ამ ჩინურ კომპანიას წარსული საკმაოდ მუნდოვანი აქვს, სკანდალებით გამორჩეულია და ყასახ ხეთი საერთოდ ელექტროსისტემის გარეშე დატოვა და დოკუმენტებით, რომელიც იძებნება, ირკვევა, რომ ჩინური კომპანია ატბია კორუფციულ გარიგებებში იყო ჩართული სხვადასხვა ქვეყნის მთავრობებთან. ამ ფონზე თინა ხიდაშელი მიიჩნევს, რომ ეს არის კიდევ ერთი საშუალება იმისთვის, რომ ბიზნეს ივანიშვილთან დაახლოებულმა პირებმა ფული იშოვონ. სწორედ ამიტომ შემოდიან ჩინური კომპანიები ქვეყანაში და ძირითადად არის შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო უწყებს ები სპეციალურად სატენდერო პირობებს სულიან და არგებენ ჩინურ კომპანიებს, რომლებსაც მოგვიანებით ხელშეკრულებას თითქოს დაბალი ფასის გამო უფორმებენ, თუმცა შემდეგ უკვე ხელშეკრულებაში ამ ფასს სრდიან. ფედი სულ ბოლო კვლევა შეეხებოდა კომპანია ტბეას, რომელიც სამწუხაროდ სინოჰიდროს მსგავსად ერთ-ერთი ყველაზე უფრო სახელშელახული კომპანია საერთაშორისო ასპარეზზე და თავი გამოიჩინა უამრავი სკანდალით. თუ კი დაგუგლავს ვინმე და დაინტერესდება ამ კომპანიით, ერთადერთი ინფორმაცია, რომელიც ზღვასავით მოედინება, არის შეწყვეტილი კონტრაქტები, ბრალდებები სხვადასხვა სახელმწიფო ხელისუფლებების მხრიდან, რომლებიც უფორმდებოდა და შემდეგ უწყობდნენ კონტრაქტებს და სხვა. პრაქტიკულად ყველა ჩინური კომპანია შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომელიც მონაწილეობს ტენდერებში საქართველოში, ერთი და იგივე კანონზომიერებას ემორჩილება. პირველი, ისინი მუდმივად არღვევენ კონტრაქტის პირობებს. მეორე, მათთვის სპეციალურად ხდება ტენდერების მოგონება. მესამე, ეს კომპანიები, როგორც წესი, არღვევენ არა მარტო ვადებს
ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობების შესრულების. არამედ როგორც წესი უფრო ძვირი უჯდება მათი მომსახურება შემდეგ სახელმწიფო და მეოთხე პრაქტიკულად ყველა შემთხვევაში სახეზე გვაქვს სერიოზული ხარისხის პრობლემები. თავად ხელისუფლების მიერ დადასტურებული არამხოლოდ ჩინური კომპანიები, არამედ სხვა კომპანიებიც, რომლებთანაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ხელშეკრულებები ფორმდება, არის პრობლემური. ამას ადასტურებს ის საერთაშორისო დავებიც, რომელიც ამ დროისთვის აქვს ჩვენს სახელმწიფო უწყებებს. ამჯერად მომავალი წლისთვის დამატებით 4 მილიონი ლარი გამოყოფილია მხოლოდ ორ კომპანიასთან საერთაშორისო დავისთვის, რომელთანაც საავტომობილო გზების დეპარტამენტს ჰქონდა ხელშეკრულება და ეს კომპანიები არის ტოდინი და ალტკომი. საინტერესოა ის ფაქტი, რომ მხოლოდ წელს უკვე მილიონი დოლარი ამ დავებში უკვე დახარჯული გვაქვს. შესაბამისად კორუფციის მკვლევარებს ეჭვიათ, რომ თავდაპირველად ხელშეკრულებები ამ კომპანიებთან ფორმდება კორუფციული გარიგებებით, შემდეგ კი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ქვეყანას უწევს თანხა დახარჯოს შეუსრულებელი ვალდებულებების გამო. მაღალი ეჭვი არსებობს, რომ აღნიშნული კომპანიების უკან იდგა იყო კორუფციული გარიგება, რადგან ამ კომპანიების მატერიალურ-ტექნიკური ფინანსური მდგომარეობა არ შეფასებულა, ანუ პირდაპირ გაუფორმეს, ამას აქვია ამ კომპანიების ხელშეკრულებები, არ იყო შესწავლილი ის საგარანტიოები, რომლებიც გასცა უკრაინის და ყაზახურმა ბანკებმა, ანუ რამდენად მოქმედი ბანკები იყვნენ, ანუ ამ დოკუმენტაცია არ იყო სრულად შესწავლილი. დოკუმენტები, კვლევები ახლა უკვე ევროპელი დიპლომატების მიერ ნათქვამი შეფასებებით მოწმობს იმას, რომ პრობლემურია ქვეყანაში გაფორმებული ხელშეკრულებები, როგორც ჩინურ კომპანიებთან, ასევე სხვა კომპანიებთან. შესაბამისად ახლა მთავარი კითხვა, რატომ უფორმებენ სახელმწიფო უწყებები ასეთ საეჭვო კომპანიებს ხელშეკრულებებს და რატომ არ ხდება მათი წარსული შესწავლა იქამდე, სანამ ბიუჯეტიდან მილიონები გაიცემა. საეჭვო კონტრაქტები ჩინურ კომპანიებთან, თემაზე ლიკა ჯანყარაშვილი.